რუსთავში ქორეოგრაფიული კონკურს ფესტივალი ქართული ანსამბლ სალხინოსა და კახაბერისა და ხანუმების 2 საათიანი კონცერტით გაიხსნა. ცენტრალურ პარკში მოწყობილ სივრცესა და გრანდიოზულ საკონცერტო შოუზე 15,000 ადამიანს უმასპინძლეს. კონცერტის დასასრულს გონაშვილის სახელობის სკვერში ანსამბლ სალხინოს ვარსკვლავიც გაიხსნა. ფესტივალი 10 დღის განმავლობაში გაგრძელდება და მონაწილეობას მიიღებს საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან 26 ანსამბლი და 3,000 ახალგაზრდა მოცეკვავე. რუსთავის ცენტრალურ პარკში ჩვენ საზეიმო გახსნაზე თავი მოიყარა 10,000-ზე მეტმა რუსთაველმა იყო საზეიმო განწყობა და რაც თავარია იყო ყველაზე ქართული ემოციები იმ ქორეოგრაფიული ნამუშევრებიდან, რომელიც წარმოადგინა სალხინო. სოლო კონცერტი ჰქონდა, ეს დასაწყისია და მინდა რომ ყველას წარმატება უსურვო ყველა მონაწილეს, ქორეოგრაფს, ბავშვებს და თვითონ რეგიონებიდან საიდანაც ჩამოდიან ამდენი ანსამბლები. ძალიან დიდი მადლობა და ყველას წარმატება. ძალიან მოხარული ვართ, რომ ამ ფესტივალზე მონაწილეობთ. მონაწილეობა მივიღებთ და მივიღებთ კიდევ მონაწილეობას ბევრჯერ, იმიტომ რომ ყოველთვის გვიხარია ესეთი კარგი კეთილი საქმის მხარდაჭერა, რაც ხელოვნებას და ხელოვნების განვითარებას ეხება.